არის 4 რეკომენდაცია, რომელიც არის შემოთავაზებული ვენეციის კომისიის მხრიდან და არსებითად ამ ცვლილებების ასახვას ემსახურება. ჩვენი კანონპროექტი ჩვენთვის ზოგადად გაუგებარია ის, რომ ოპოზიცია იმიჯნება ამ პროცესს. ეს არის ის საკითხები, რასაც ისინი თავად ითხოვდნენ, ხო, არის ბონუსი, ბლოკები და ამ შემდეგ. ეს არის მათ ინტერესებში. მე პირადად კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ არ გონია მიზანშეწონილი ბლოკების გაუქმება, უფრო სწორად შენარჩუნება, არ გონია მიზანშეწონილი ბონუსის გაუქმება, თუმცა არის პოლიტიკური კომპრომისი და ამ კომპრომისშიც კი არ მონაწილეობს, ასე ვთქვათ, ოპოზიცია. ჩვენ ნახეთ იგივე ზუსტად ომბუდსმენთან დაკავშირებით, შევთანხმდით აბსოლუტურად ყველა საბალამო უმრავლესობა, არასამთავრობო სექტორი, დიპლომატები იყვნენ უაღრესად კმაყოფილი ამ გადაწყვეტილების მიღებით, რომელიც დაკავშირებული იყო კანდიდატთან, თუმცა ამის მიუხედავად ოპოზიციამ არც ამ კანდიდატს დაუჭირა მხარი. ეს აჩვენებს რეალურად იმას, რომ კონსენსუსის მიმართ არის, ასე ვთქვათ, უარყოფითი დამოკიდებულება ოპოზიციაში, რაც მიუთითებს ბუნებრივია შესაბამისი პოლიტიკური პარტიების განვითარების არცთუ მაღალ დონეზე. იმედი გვაქვს, რომ წლების განმავლობაში მათი პოლიტიკური კულტურა არსებითად დაიხვეწება.